მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩემი ვიდეო მიმოხილვები არის მათთვის, ვისაც უყვარს მოგზაურობა. ბოლო დრომდე ამ ტიპის დასვენება მდიდარი ადამიანების პრივილეგიად ითვლებოდა. მაგრამ საერთაშორისო საკრუიზო კლუბის წყალობით ახლა ყველას ეძლევა ამის საშუალება. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი წლის ხართ, 20-ის, 30-ის თუ 80-ის. რა დაამთავრეთ, კულინარული სკოლა თუ ჰარვარდი და ევოლუციის რომელ ეტაპზე ხართ. ყველას სურს გაატაროს ლამაზი, შთამბეჭდავი დასვენება. დიდხანს და სიფრთხილით ცდილობთ დაგეგმოთ თქვენი შვებულება, ისე, რომ შემდგომში არ ინანოთ, რომ ტყუილად დახარჯეთ ფული, რომელიც წლის განმავლობაში აგროვეთ. მაგრამ ყოველთვის ერთი და იგივე სურათია: სანაპირო, მზისგან დამწვარი მხრები, ბარი და ნუ ლოგინი სასტუმრო ოთახში. სტატისტიკის მიხედვით, ასე ისვენებენ ჩვენი თანამოქალაქეების უმეტესობა. თუ დაიღალეთ ჩემოდნების ამოლაგებითა და ჩალაგებით, მრავალსაათიანი მოგზაურობით ავტობუსებით, გაჭედილი ავტობუსებით, შემოგვიერთდით, გაწევრიანდით და დაისვენეთ კრუიზში. კლუბი ინკრუზისი 8 წელია ტურისტულ ბაზარზეა. კლუბი, რომელიც პანდემიის დროსაც არ გაკვოდრდა. მიუხედავად იმისა, რომ ლაინერები 2 წელი უმოძრაოდ პორტებში იდგნენ. კომპანია, რომელიც შეიქმნა იმისთვის, რომ კრუიზები უფრო ხელმისაწვდომი, იაფი და მომგებიანი ყოფილიყოს მილიონობით ადამიანებისთვის მთელ მსოფლიოში. ეს არის ექსკლუზიური, წევრობაზე დაფუძნებული მხოლოდ მოწვევით ტურისტული კლუბი. ასობით მილიონი დოლარი, რომელიც როგორც წესი იხარჯება საკრუიზო მოგზაურობის რეკლამაზე, პირდაპირ სარგებელს მოუტანს პლანეტის ყველაზე ეფექტურ მარკეტოლოგს. თქვენ. აბა, კიდე გინდათ იცოდეთ, რატომ ურჩევნია უფრო და უფრო მეტი ტურისტს მთელ მსოფლიოში საკრუიზო გემით მოგზაურობა? გადადით მულზე, დარეგისტრირდით უფასოდ და დანარჩენს მე მარტივად აგიხსნით. აგიხსნით, როგორ დაიწყოთ ახალი ცხოვრება და აიხდინოთ საოცნებო დასვენება.